კარგი დღე გქონდა გელა ჩარკვიანს. დღეს სმაილით რიგით მე-14 დიდ მაღაზიას ქმნის გახსნასთან დაკავშირებით გრანდიოზული ფასდაკლებები და საახალწლო აქციებია. პრეზენტაციას გუშინ მანიკა დაესწრო და სიუჟეტიც მოგიმზადეთ. სმაილი რიგით მე-14 მაღაზიას ხსნის, ამჯერად თბილისის ცენტრალში. ამ დროისთვის სამზადისი მიმდინარეობს, მოდით ერთად შევუფასოთ აქაური სივრცე. მიუხედავად იმისა, რომ წინა საახალწლოს მაღაზიებში ყოველთვის ხალხმრავლობა შეინიშნება, აქ იმხელა სივრცეა, რომ ეს ფაქტი თქვენ ნამდვილად არ შეგაწუხებთ. 20 დეკემბერს იხსნება თბილისის ცენტრალში ჩვენი რიგით მე-14 მაღაზია, 10,000-ზე მეტი დასახელების პროდუქცია გვექნება აქ და მომხმარებელს საშუალება ეძლევა, რომ უშუალო კავშირი ქონდეს ამ პროდუქტთან და მე მეც დამაინტერესა. აიღო და გადაიღო ფოტო. და შემიძლია გადავიღო. კი, და მხოლოდ ამ ფოტოს ხარისხის ნახვის შემდეგ გადაწყვიტო, გინდა თუ არა რომ ამ ნივთის შეძენა. საოცარი, ნამდვილად კომფორტია ეს მომხმარებლისთვის. 20, 21 და 22 დეკემბერს იქნება სპეციალური შეთავაზება მომხმარებლისთვის. საღამოს 8 საათიდან ღამის 2 საათამდე გვექნება სპეციალური ფასები და დღის განმავლობაში დარიგდება ვაუჩერები. აქ გვაქვს რამდენიმე მაგალითი წარმოდგენილი, მაგალითად 399 ლარად სმაილში შეგიძლიათ შეიძინოთ მაცივარი, გაზქურა, სარეცხი მანქანა, ასევე სმაილში ექსკლუზიურად შეგიძლიათ შეიძინოთ გაზის გამათბობელი სულ რაღაც 199 ლარად. შეგიძლიათ ნახოთ, აქ გვიდევს პლანშეტი, რომელსაც სმაილში თქვენ შეიძენთ 159 ლარად. გვაქვს ასევე სმარტფონი, რომელსაც აქვს Android-ის ოპერაციული სისტემა ეს მხოლოდ 199 ლარი დევს ჩვენთან და ლეპტოპები შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენთან 599 ლარი. ამასთან ერთად დღის განმავლობაში გვექნება აქცია, დარიგდება ვაუჩერები 50-დან 500 ლარამდე ღირებულების ვაუჩერები გადაეცემა ჩვენს მომხმარებელს, რომლის განაღდებაც შეეძლება სწორედ ამ მაღაზიაში. ეს ვაუჩერი რა სახით გაიცემა და ვისზე გაიცემა კონკრეტულად? მომხმარებელზე, რომელიც დღის განმავლობაში ეწვევა სმაილს. თუ ჩასაშენებელი ღუმელის და ზედაპირის ყიდვა გსურთ, აქ ძალიან მრავალფეროვანი არჩევანია. თან მიმდინარეობს აქცია, რომლის ფარგლებშიც თუ შეიძენთ ჩასაშენებელ ღუმელს და ზედაპირს, გამწვავის საჩუქრად მოყვება. ესე იგი, თუ თქვენ სმაილის მაღაზიაში იმყოფებით და უბრალოდ პროდუქციას არჩევთ და თვალი მოჰკალით თოვლის ბაბუს, ეს იმას ნიშნავს, რომ შესაძლოა გახდეთ ის იღბლიანი პიროვნება, რომელიც მიიღებს და მოიგებს შესაბამის პრიზს. ეს არის წინასაახალწლო აქცია. როგორც იცით, ახალი წელი სმაილში უკვე დაიწყო და უკვე ორი კვირა რაც ჩვენი სანტა მთელი ქსელის მასშტაბით დღეში ერთ მაღაზიას ეწვევა ხოლმე და ასაჩუქრებს ერთ-ერთ იღბლიან მომხმარებელს. რა სახის პრიზები არის დაწესებული? პრიზები წინასწარ ჩვენ არ ვიცით ხოლმე, თვითონ სანტა ირჩევს, მაგრამ საკმაოდ ღირებული პრიზებია. სანტა უკვე ეწვია თბილისის ცენტრალის მაღაზიას წინასწარ. ჩვენთან არის სანტა მოდი სანტა. როგორ მოგეწონა ეს მაღაზია კონკრეტულად? ძალიან მომეწონა სხვათა შორის და ესეთი განსაკუთრებულია და საუკეთესო. I want that smile. I love that smile.